Kartuli Otsnebis Mkhardamjeri Artsia Ženevaši Gairos Adamianta Uplebebis Komisris Rezidencis Cin Shveitsariaši Mtsxorobi Kartvelebi Sheiribnen Da Sakartveloshi Mimdinare Artsiebs Solidaroba Gamoutsxades. Shetrobaze Rezolutsia Cirna Miqebuli Artsiis Monatsileebis Ganzxadebit Sakartvelo Zalian Sashishrs Asetras Kveqanashi Moshlilia Socialuri Da Jamrtvelobis Datsvis Institutebi. Shveitsariaši Mtsxorobi Kartvelebi 17 Ivnisat Sheiribebian Da Amdrit Ozurbetshi Gamartul Kartuli Otsnebis Artsia Solidarobas Gamoutsxadeben. ერთი ადამიანის ნებასურვილზე დამოკიდებული საქართველოს ძალიან საშიშ გზას ადგას სააკაშვილმა და მისმა მიმდევრებმა ძალაუფლების შენარჩუნების სურვილით და უგნური პოლიტიკით საფუძველი მოურყია ქვეყნის ეკონომიკურ მომავალს. სრულიად გაანადგურა სამართლისა და სამართლიანობის შეგრძნება. ფეხბურთში გათელა საყოველთაოდ აღიარებული ადამიანის უფლებები. ფაქტობრივად მოშლილია სოციალური და ჯანდაცვის ინსტიტუტები, გააღრმავა ტერიტორიული კონფლიქტები და დაკარგა ტერიტორიები. ჩვენ შვეიცარიაში მცხოვრები კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერები შევიკრიბეთ დღეს ჟენევაში, რათა მხარი დაუჭიროთ ქუთაისში გამართულ წინასაარჩევნო თავყრილობას.